ხოლო იესო კვირის პირველ დღეს დილაობით რომ აღდგა, პირველად გამოეცხადა მარიამ მაგდალინას, რომლისგანაც 7 ეშმაკი ჰქონდა განდევნილი. ის წავიდა და აუცხა მათ, ვინც მასთან ერთად იყო და გლოვობდნენ და ტიროდნენ. ხოლო როცა მოისმინეს, რომ იგი ცოცხალია და მას მარიამი ხედავდა, არ ირწმუნეს. ამის შემდეგ სხვა სახით გამოეცხადა 2 მათგანს, რომლებიც სოფელში მიდიოდნენ. ისინი დაბრუნდნენ და სხვებს უთხრეს, მაგრამ არც მათ დაუჯერეს. ბოლოს გამოჩნდა 12-დაგან თვით მათაც, როცა სუფრასთან ისხდნენ და უთხრა მათ ურწმუნოებისა და გულქვაობის გამო, რადგან არ ირწმუნეს მათ, ვინც მას აღდგომილს იხილავდა, და უთხრა მათ, წადით მთელ მსოფლიოში და იქ ადაგეთ სახარება ყოველი ქმნილებისთვის, ვინც ირწმუნებს და მოინათლება, ცხონდება, ხოლო ვინც არ ირწმუნებს, დაისჯება. სასწაულები, რომლებიც თან ახლავს მორწმუნეთ, ჩემი სახელით ეშმაკებს განდევნიან, ახალი ენებით ილაპარაკებენ, გველებს აიღებენ ხელში და თუ რაიმე მომწამლავს დალევენ. ზიანი არ მიადგებათ, ხელებს დაასხამენ ავადმყოფებზე და განიკურნებიან. ამის შემდეგ, როცა უფალმა იესო მათეს უთხრა, ზეცაში ამაღლდა და დაჯდა ღმერთის მარჯვნივ, ხოლო ისინი გავიდნენ და იქადაგეს ყველგან და უფალი მათთან იყო და ადასტურებდა სიტყვას სასწაულებით, რომლებიც